დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში. გადაცემის ამ ნაწილში ვისაუბრებთ ფოტოკონკურსი ქოლგას შესახებ, რომელიც უკვე მე-13-ე ტარდება საქართველოში და ეს იმაზე მეტყველებს, რომ ძალიან წარმატებული პროექტია. სტუმრები შემოგვიერთდნენ, დიდი სიამოვნებით წარმოგიდგეთ მათ: გოგა ჩანადირი, ფოტოგრაფი, ქოლგის პროექტის ხელმძღვანელი, თეონა გოგიჩაიშვილი, ქოლგის თანაორგანიზატორი, ინტერნაციონალური კონტაქტების კოორდინატორი და ჯემალ კასრაძე, ფოტოგრაფი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე-13-ე სიმბოლოებზე ხო არ გავხდა მაგარ? არა, სიმბოლოები ძალიან მიყვარს. უბრალოდ ერთ ფრაზას შევასრულებთ: ინტერნაციონალური კონტაქტების მაგრად გვეხმარა საერთაშორისო ურთიერთობა. საერთაშორისო რა შეიძლება 13-ს ყოველთვის არის წარმატებული და იღბლიანი საერთოდ ეს სრულწმენეს. ხომ მაგრამ დაიწყო ეგ სტერეოტიპი და ხოლმე სალომე სწორედ აღნიშნა რომ ის უკვე რომ მე-13-ე ტარდება ეს ნიშნავს რომ ხოლმე არის წარმატებული სტატისტიკა კარგი. თეონა შემოერთებით კიდე ხოლმე შეიძინა საერთაშორისო მასშტაბებიც კიდე და ანუ წელს პირველად ხო გაიზარდა მასშტაბები და საერთოდ აი რა იგულისხმება თეონა პრინციპში 2011 წლის შემდეგ ჩავერთვე მე ქოლგის ორგანიზაციაში, ასე ვთქვათ. მე თვითონ გერმანიაში ვცხოვრობ უკვე 18 წელია და იქ დავამთავრე კომუნიკაციის და ფოტოხელოვნების მიმართულებით მაგისტრატურა. კელნში. ჯერ თავიდან ფრანკფურტში, მერე დიუსელდორში, მერე კელნში. გერმანია. დასავლეთი. ახლაც იქ ვცხოვრობ? დიახ, ახლაც იქ ვცხოვრობ და სპეციალურად ამ პროექტის ჩამოდიო ქოლგაზე. და ქოლგას სახელი გაგაქვთ საქართველოს ფარგლებს გარეთ? დიახ, აი ზუსტად ეს. ანუ ეს კომუნიკაცია როგორ დგება? მისანი. ანუ რომ ქართველი ფოტოგრაფები, როგორც ბატონ ჯემალ კასრაძე და სხვები ძლიერები, რომ უცხოებმაც გაიგონ ჩვენთან რა ხდება, რა დიდი ტრადიცია გვაქვს ჩვენ საქართველოში ფოტოგრაფიის და აგრეთვე უცხოელ მირცეთ საშუალება საქართველოში ჩამოსვლის, საქართველოს გაცნობით, იმიტომ რომ სამწუხაროდ პოლიტიკური მიზეზების და გამო ნეგატიური დატვირთვა ქონდა საქართველოს, ან თუ რამე ხდებოდა, მაშინ გადიოდა იქ ხმა საქართველოდან და ჩვენთან ხო სხვა მხარეც არის, კარგი მხარე, ეს მეგობრობა, ერთმანეთის თანადგომა, ხელოვნება, ანუ ესეც რომ ნახონ. ეხლა საქართველოს გაშუქების ხრივ ამბობთ უცხოეთში, პრინციპში პოზიტიური. და აკლიმატიზაციას როგორ განიცდის პროექტი, რომელიც ქართულია და გატანილი გვაქვს? ძალიან დიდი ოვაციები ხდება ხალხი, იმიტომ რომ ეს მათთვის მაინც ეგზოტიკურია და ძალიან ბუნებრივი. ეგზოტიკურზე მეტად ალბათ უფრო ახალია, სიახლეა და ვფიქრობ, რომ ევროპელი ფოტოგრაფები, როდესაც ნახულობენ ქართული ფოტოგრაფების ნამუშევრებს, პირველი რეაქცია ასეთი აქვს, რომ აა თქვენთანაც ეს კარგად იღებენ? ანუ რატომაც გონივართ ჩამორჩენილები. თუმცა საქართველოში ფოტოგრაფია უკვე მე-19 საუკუნეში ყავდა და თუნდაც უკვე როდესაც პიეტრო დე ლა ვიტორიო სელამ უკაცრავად ვიტორიო სელამ ჩამოვიდა და გადაიღო სვანეთი და უკვე ყაზბეგის და საერთოდ ჩრდილო-დასავლეთ საქართველოს თიანეთი და მათ შორის საერთოდ ქართული კულტურა ტრადიციები უკვე საქართველო ამით გახდა დასავლეთისთვის კიდე უფრო ფოტოგრაფიულად ცნობილი, თორე მანამდე ხო, თორე მანამდე ქართველები ძალიან დიდ ასე ვთქვათ უკვე წარმატებას ჩენდნენ. გიგო გაბაშვილი აიღა სამხატვრო აკადემიის რექტორი, რომელმაც უკვე 90-იან წლებში სამარყანდში დაიწყო გადაღება და ნუ ყველაზე დიდი ასე ვთქვათ ცნობილი ქართველი, რომელიც იყო და ფოტოგრაფიის ასე ვთქვათ საძირკვლები გაამყარა და განამტკიცა, ეს იყო ალექსანდრე როინაშვილი, მასთან ერთად უკვე დიმიტრი ერმაკოვი იტალიური წარმოშობის, რომელიც საერთოდ ყაჯარების კარზე მუშაობდა და ყაჯარების არქივი ჩამოიტანა საქართველოს. ეს ყაჯარები მოგეხსენებთ, ირანული მონარქიული გვარი იყო, რომლის ფოტოებიც დაცულია დღეს უკვე ლიტერატურის მუზეუმში და სხვადასხვა მუზეუმში. ანუ ჩვენთან ახლა ეცნობით ჩვენ უცხოელებს საქართველოს, ეცნობ როგორც ფოტოგრაფიული საქართველოს. ეს გაცნობა როგორ ხდება? ჩამოდიან უცხოელი სტუმრები, რომლებიც აქ ნახულობენ თანამედროვე ქართველი ფოტოგრაფების ნამუშევრებს, თუ შეიძლება რომ ეს ნამუშევრები გავიტანოთ ქვეყნის ფარგლებს გარეთ და იქ გაკეთდეს რაიმე გამოფენა? პარალელურ რეჟიმში ხდება ეს. ანუ ორივე ხალი ბრძანებით. მე რას მინდა კიდე ხაზი გავუსვა, ანუ ქოლგა მარტო ფოტოკონკურსი კი აღარ არის, ანუ ამ 3 წლის განმავლობაში 2011-დან მოყოლებული გახდა ფოტო ფესტივალი და ამაში შედის საგანმანათლებლო სექცია. სახელოსნების მოწყობა. დიახ, ვატარებთ კურსებს, ლექციებს, სადაც ქართველი მონაწილეები უფასოდ ესწრებიან ამ კურსებს და უცხოელებიც ჩამოდიან, აგრეთვე სტუდენტები, რომ ქართველ სტუდენტებთან ერთად გაიარონ ეს კურსები. აი, გარის მთავარი. ამჟამად 7 ლექცია გვექნება ეგეთი და 7 ვორკშოპი. ხო, ჯილდოვდება ბატონი ჯემალიც, მე რამდენადაც ვიცი, რომელიც გარკვეულწილად მინდა ვთქვა იმაზე, რომ მე-13 რომ გამიეგო რო ყოფილიყო, შეიძლება დავფიქრებულიყავი და აი ერთი ადამიანი რომელიც მეორედ მომეწია სხვადასხვა შორის ჯუმბერ ლეჟავას ნაყარება როგორც იტყვიან ხოლმე
13 ნომერი და ესე იგი მე პირველი აგიტატორი ვიყავი ამ მე ვიღებდი ჯუმბერლეჟავას და თხოვა რომ გავყოლოდი სარფამდე რა ესე გამეცილებინა და აღმოჩნდი მე-13 და რომ მივდიოდი გზადაგზა ყველგან 13 ნომერს უღებდით ესე იგი სასტუმროში 13 ნომერი იყო რუსთავიდან დაიწერა მაშინ და 9-ის თუ 10-ის 13 წუთზე გამოვიდა. ესე იგი 13-ი სულ დომინირებდა და ახლა მომიწია კიდევ აღარ. ახლა გაიგო რომ მე-13 დაჯილდოება. მე ჯემალ კასრაძეზე ერთხელ სიტყვა სიტყვოდი და ბატონ ჯემალს ხენ კითხვის თავს. მომიწიანია ფაქტობრივად ხო? ჯემალ კასრაძე არის ქართული ფოტოგრაფთა შორის ძველი თავის ფოტოგრაფი შორის ერთ-ერთი საუკეთესო მემატიანე. განსაკუთრებულად 80-90-იან წლების საქართველოსი, იმიტომ რომ 2000 წლებში უკვე ძალიან ბევრი ფოტოგრაფი გამოჩნდა, მათ შორის მეც, რომლებიც ასე ვთქვათ, უკვე ეს მოვლენები ჯემალთან ერთად ავსახეთ, მაგრამ ჯემალი არის უნიკალური იმით, რომ 80-90-იან წლებში ბევრი ფოტოგრაფი არ ასახავდა იმ მოვლენებს, რაც მან ასახა, ეს არის სამხალხო დაპირისპირებები, ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის გააქტიურება, იქ საბჭოთა თბილისობები, მასობრივი კულტურული ღონისძიებები, სპორტული და ჯემალმა დაიწყო თავის საქმიანობას როგორც სპორტულმა ფოტოკორესპონდენტმა და უკვე 80-იან წლების შუა წელს ის უკვე გადმოვიდა და ჩაერთო საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში. სოციალურ. კი, ჯემალ კასრაძეს აქვს გადაღებული ისეთი კადრები, როგორც არ თქვა სამების ტაძრის საძირკველის ჩაყარა, თქვა, ან ლენინის ზეგლის, ასე თქვა. ანუ ყველა რაღაც ისტორიულ მოვლენას თამამად შეიძლება ითქვას. ჯემალმა ეს ყველაფერი თავის თვალით ნახა და თავის თვალით მე გავაკეთე. პრინციპში ესე იგი ის მშენებლობა დასაწყისი და დასასრულამდე და პატრიარქის დიპლომიც მაქვს ჩამოგიდებული სახლში სხვადასხვა თანამედროვე ტექნოლოგიებთან მეტნაკლებად ყველა გადაგვაქცია ფოტოგრაფებად ყველა ჩვენგანის ხელში შეიძლება იყოს მოწყობილობა რომელიც იღებს ფოტოს და ერთ რაღაც მომენტში რომ ადამიანებს ესე რაღაც მომენტში ბუმიც კი იყო თბილისში ფოტოგრაფობის ამდენად რეალურად არის ახალთაობაში ყველას ეკი და წინ ფოტოაპარატი ყველა იბრალებდა ზოგი უბრალოდ იბრალებდა იყო ფოტოგრაფი მაგრამ რეალურად მაინტერესებს რამდენად არის ახალთაობაში ის კარგი რაღაც ტალღა რომელიც თქვენ ეძებთ და თქვენ გაინტერესებთ. ბატონ ჯემალისგან დავიწყოთ თვითონ ჯემალს უფრო ძალიან სასიხარულოა რომ ყველას გაუჩნდა ინტერესი მათ შორის ჩემცულსაც. ისე რომ ეს საინტერესოა და უფრო მე ძალიან ბევრი ნიჭიერი გამოვიდა უკვე სცენაზე და ძალიან სასიხარულოა. ბატონო? ასწავლეთ თქვენ თვითონ. არა, მე მასტერკლასს მაინც მე მასწავლებლად არ გამომ რატო? მე შემოქმედი. ტრადიციულად ასე უბრალოდ რომ ვიდეთ ახლა გადაგვადი ცფული ციფრულზე თუ რა აპარატი დიდი ხანია ვიდე. დიდი ხანია არა 5 წელი. სხვაობამ ზოგი ამბობს რომ რაღაც აი სულის ნატამალი არ მოაქვს. იცით რა ის შენ თვითონ ერთავი არის. გოგა ვერი თუ ის. ხო, არ ეთა. ბოლოს და ბოლოს მიხვდე ფოტოგრაფები რომ ციფრულ ფოტოტექნოლოგიაში საერთოდ ცუდი არაფერია და პირიქით. მაგრამ ახლა თქვენ რომ მობილური ტელეფონით გადაღებული ფოტო შეადაროთ ფირით გადაღებულს, რა თქმა უნდა ფირი აჯობებს, მაგრამ როდესაც უკვე დღეს ძალიან დაიხვეწა ციფრული ტექნოლოგიები და მითუმეტეს ფოტოგრაფია უკვე ისეთი სიღრმეები აქვს და ისეთი ხარისხი მოაქვს იმას, რომ ესეთი რაღაც ვეღარ იტყვი უკვე უბრალოდ ნეთლო თუ ამას ვინმე ამბობს, უბრალოდ ამბობს, იმიტომ რომ არ იცნობს ახალ ტექნოლოგიებს და ახალ ფოტოაპარატებს და მადლობა ღმერთს, რომ მე მახსოვს ჯემალი დილის გაჩერეთ ერთად მუშაობდით ფირზე მუშაობდა მაშინ და მახსოვს როგორ წვალობდა ეს გამჟღავნება ეს ის კი გამჟღავნება თავში რომანტიკა ყოველდღიური რეჟიმი იყო ხო კი რა თქმა უნდა ყოველდღიური გაზეთი იყო და ამიტომ შესაბამისად და აი ეს რომანტიკა მართალია აკლდება ამ ფოტოგრაფიას რომ შენ თვითონ გამოგხავს კადრი და ეს მაგრამ სამაგერად გაგიადვილა და გაგიიაფა თავი არ არის როგორ ბეჭდავ იმ ბეჭდავს თავი არის რას გადაიღე საინტერესოა ახლა მაგას შემდე შეგეწინააღდეგოთ ახლა რა გაგიჩნდა ჩვენთან ანუ ევროპაში მე თვითონ 2006 წლიდან ვასწავლი ფოტოხელოვნებას კოლონის აკადემიაში და ბილეფელდის აკადემიაში. ჩვენთან ძალიან აუცილებელია რომ ყოველმა სტუდენტმა, ვისაც ნამდვილი ფოტოგრაფი უნდა რომ გახდეს, ანუ ამ ბნელ გამასწორებ გოგა როგორ ეძახიან ჩვენთან, სადაც ბეჭდავ რა. ხო, ჩვენ საბეჭდო. ანუ თვითონ რომ შეიძლება რომანტიკაზე არის საკუთარი იმაზე რომ მიხვდე რა რთულია იმ ფერების, რასაც ახლა ფოტოშოპი აკეთებს. ანუ იქაურ ინგლისურ და გერმანულადაც ფოტოშოპის ფუნქციებს ის ძველი ანალოგიური სახელი ქვია ესე ძახიან გერმანულად რომ შეიძლება და მიხვდე უჯობია ამაზე არ არის დისკუსია ის არის რომ მართლა ნახო რა რთულია ეს როგორც პროცესია დრო ყველაფერი დასაცავია იცით ეს არის 6-7 საათიანი პროცესი რომ ერთი კარგი ფოტო დაბეჭდო და ეგეთი მასიური მაგრამ რომანტიკაც ახლავს რა თქმა უნდა იცით იქ რაღაც ის პროცესია ბავში რომ იბადება ხო რაღაცა ესეთია შენ კარგს ბადებს დღესაც ყველაფერი შეიძლება თაგვის მაუსის ტკ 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 ყველაფერი ზათარი ეგ ორივე უნდა იცოდე აი დიპლომი რო აიღო ნამდვილი სერიოზული ორივე უნდა გეხერხებოდ ჯერ ის და მერე ეს მერე
გეტყვი აჰა ეს ტრადიციული და თანამედროვე შემდეგ არჩევანი თავად გააკეთე ხო მაგრამ მე იმას არ ვამბობ რომ არ უნდა ბეჭდოთ ეს მე ვამბობ იმას რომ უბრალოდ ცუდი არ არის რომ ცუდი არ არის ციფრული ფოტოტექნოლოგიები თავის დროს თუ გახსოვთ იგივე ვიტორია სელა რომელიც ვახსენე 30 კილო დაქონდა მთებში ხერმოკიდებული და იღებდა კავკასიონის მთებს და ამ ლანდშაფტებს და 130 წლისინათ რომ 30 კილო იყო ფოტოაპარატი იმავე 20 წლისინათ ჯერ კიდე როცა არისო ციფრული ფოტოაპარატები 2 კილო იყო ფოტოაპარატი ანუ ეს დაიხვეწა 800 კილოგრამიანი ფოტოაპარატიც არის შემონახული 800 კილოგრამი რომელიც ალბათ ეს სტაციონარულია დაგერის სტაციონარული რასაკვირველია ვერ მოიკიდეს რომ მოიკიდო ეხაც იღებენ ანუ გააჩნია რა პროექტს იღებ რატომ და როგორ თორე დღესაც არის პეტერ ბიაროფშესკი არის გერმანელი ძალიან კარგი ცნობილი ფოტოგრაფი რომელიც დიდ ფორმატიან ფოტოებს იღებს და ათრევს ამ ყველაფერს ზოგი ინჟინერი გონივა რომ მით დადეს ჩაფუტით და ძრებას ადგანს ხარაჩოებზე ანუ მას მის პროექტისთვის ეგრე ურჩენ ეგრე გადაწყვეტა და მისი ფოტოები მე ვერ შევადარებ ციფრული ტექნიკით გაკეთებული ეს როგორ შეადარებ და ბატონო ჯემო თქვენი შედარება არის საინტერესო იმიტომ რომ გიმუშავიათ ერთზე და უკვე 5 წელია მუშაობთ ციფრული არა ნუ რასაკვირველი უპირატესობა აქვს ციფრულს აქვს დიდი უპირატესობა მარტივაში ალბათ მარტივაში და ხარისი იგივე ბევრი ამას ბევრს იღებ უფრო მეტ და ბევრში უფრო ბევრი გამოშტება გარშემო დიდი არჩევანია იგი მე მინდა მაინც დაუბრუნდე რა ხან ჩვენი საუბრის თავი თემა არის ხო ფოტოკონკურსი ქოლგაში ხო ავწდით მაგრამ არაშოს ისევ დაუბრუნდეთ არის იმით არის უნიკალური პრინციპში ეს პროექტი რომ ბევრ ნიჭიერ ფოტოგრაფს აქვს შესაძლებლობა თავისი ფოტო გამოფინოს და შემდეგ ეს ადამიანები ეს ავტორები გაიცნოს საზოგადოებას მე მინდა თქვენ შეაფასოთ საზოგადოების ყველა ფენიდან კი ნამდვილად მე მინდა ბატონმა ჯემალმა შეაფასოს პირველში და შემდეგ თქვენთანაც მექნება შეკითხვა როგორ შეაფასოთ ფოტოგრაფებს ახალ თაობას რომლებიც მოდიან ასე აქტიურად ძალიან ჩართულნი ამ პროცესში ცოტა რა მე პატარაშვილიშვილი მყავს 3 წლის და უკვე კომპიუტერი და ჩემზე მეტი იცის იმან და უკვე თავიდანვე უკვე ეჩვევა ამ ტექნიკას თავიდანვე უჩდება ინტერესი მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან ბევრი ნიჭიერი თაობა ძალიან ბევრი მოდის უკვე ნიჭიერი ერთი რაღაცა ტექნოლოგიებთან სიახლოვე და კარგი ცოდნა და მეორე არის ის ორიგინალური და საინტერესო ხედვა ინდივიდუალური უფრო სწორედ რაც უნდა გაგასწავლდეს სხვებისგან ბევრია ესეთი დღეს აი გამორჩეული სახეები და წელს რაც ნახავთ ქოლგის ქვეში ფიქრობ რომ ქართული ფოტოგრაფები ძალიან მაღალ დონეზე არიან ის იქნებიან პროფესიონალი ფოტოგრაფები თუ მოყვარულები მე ხშირად ისეთი მოყვარულებს რო ეძახიან თავის თავს ისეთი ფოტოები მაქვს ნანახი მათი გადაღებული სიამოვნებით მოვაწერდი მეც ხელს ძალიან მაღალი დონის ფოტოგრაფები ყავს განსაკუთრებულად გამოყოფდი ფოტორეპორტიორებს რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობენ და მოგეხსენებათ ფოტოგრაფი არის 1000 ნაირად იყოფა კიდე ფოტოგრაფი რომელიც სტუდიაში მუშაობს რომელიც დაუშვათ პეიზაჟზე მუშაობს ან პორტრეტზე მუშაობს ან რეპორტაჟზე ხო მაგრამ აი რეპორტიორები განსაკუთრებულად მაგრები ყავს ასაც ამბობენ ხოლმე ხანდახან უფრო აი ჟარგონზეც რო ხმარ ხეცები არის ასე თქვა ესეთ უბრალოდ აი სკოლა ხელს უწყობს რომ მათ უფრო მეტი ასპარეზი და სარბილი მისცენ და უცხოელებმა კიდე უფრო მეტად გაიცნენ იმიტომ რომ ეს პირდაპირ აი სახება მათ შემოსავალზეც და პრინციპში დღეს საურთიერთო კავშირები ისია საკომუნიკაციო სისტემები გულისხმობ უკვე განვითარებულია უკვე ფოტოგრაფმა თავის თავს თვითონაც უნდა მიხედოს თავისი ნაშრომი გაიტანოს გარეთ სივრცეს მაგრამ დონე არის ძალიან მაღალი ერთადერთი ფიქრობ რომ ცოტა უფრო მეტი ტექნიკური საშუალებები ჭირდება ჩვენს ფოტოგრაფს. რაც უნდა კარგი ფოტოგრაფი იყოს, ჭირდება თქვა დიდი ობიექტივი, რომელიც გადაღებული აქვს სპორტული რეჟიმში. კარგი ფოტოაპარატი და კარგი ობიექტივი. ხა მანქანა აი ჯიპი ორხიდიანი მანქანა რო ავიღოთ, იმას თუ საბურავი აქვს, ის მანქანის ფასი აღარაფერია. ფოტოაპარატი შეიძლება კარგი გქონდეს, მაგრამ თუ არ გივარ ობიექტივი, ფასი აღარაფერია. კოლოსალური ხარჯი. ხო, მაგალითად არის ობიექტები, რომელიც ხა 800-იანი, ანუ ძალიან შორი და რომ აქვს ფრინველის გადაღება რო შეიძლება ან ჩასაფრებული ხარო ცხოველი გადაიღო, 800-იანი ობიექტივი გჭირდება, რომელიც დაახლოებით ღირს 12-16000 დოლარი, ხო? ეხა მე რო გადავიღო ჯიხვები კავკასიონზე, რომელიც ლაგოდეხის თავზე ბინადრობენ, ისე როგორც მე მინდა და 4-5 დღე ჩავსაფრდე მინიმუმ უნდა გადავიხადო 16000 დოლარი, მაგრამ გადაღებულ ფოტოში ხო 17000 დოლარი მაინც უნდა მომცია ჰონორარი, რომ მიიღდეს ეს ის, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში საქართველოს ვერ გამოიყენებ, ნუ შეიძლება აი რემიც გადაიღო.
მაგრამ ნუ აი ამ ხრივად ცოტა ბაზარი გოგა გამარჯვებულები სხვადასხვა ნომინაციაში გამოვლინდებიან წელსაც ანუ ეს არ შეცვლილ თუმცა ერთი ნომინაცია დაემატა ხო ერთიც დაემატა და ერთიც მოაკლდა ანუ რა რა შეხვდა ექსპერიმენტალური ხაზი რომელიც არ გაამართა იმდენად რატო არ იყო საინტერესო ნამუშევარი იმიტომ რომ ზოგს ეშლებოდა ექსპერიმენტალური ხაზი რაიგულის და ექსპერიმენტულ ხაზში რა მოყოლა ტექნიკური და რა თქმა უნდა შინაარსობრივი ექსპერიმენტალური მაგრამ აი როგორც გოგა მთქა ჩვენთან მაგალითად საქართველოში მართლა რთული იყო ესეთი პროექტების განხორციელება იმიტომ რომ ტექნიკა არის უნდათ აგრეთვე და ტექნიკაც არის ხო მაგის ეხა ეგ სად უცხოეთში რომ ხელი დაამუშავებ მე შეღებავს ეთში თქვა და მე ნომინაციაზე თვითრო არის ხო დიახ მივხვდით რომ არის ხო თა ჩვენებისთვის გამიზნული და ამიტომ შეიცვალა ანუ ეხლა გვაქვს კონცეპტუალური რეპორტაჟი საუკეთესო დოკუმენტალური სერია კლასიკური ჟანრები კლასიკური ჟანრები და ეხა დაემატა ჯეოსელის მობილური ფოტო რომელიც თქვენი პარტნიორია უკვე დიახ რომ ჩვენი პარტნიორი და გამიმართება წელს პროგრამას აუცილებლად გაჩვენებთ და დაგიტოვებთ 1 მაისს ყოველას გეპატიშებით 20 საათზე 1 მაისს რამდენი რამე ვიცით მაგრამ ჩვენთან მაინც ეს არის 1 მაისზე აქვე ავახსენებ რომ ჯემალ კასრაძე ჯილდოდება ალექსანდრე როინაშვილის ჯილდოთი ეს ჯილდო გადაეცემა ფოტოგრაფებს რომელმაც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ქართული ფოტოგრაფიის განვითარებაში და წვლილი და ღვაწლმოსილი ადამიანი ამ დარგში ჯემალი ასეთია და მას გადაეცემა ასე ვთქვათ ეს ჯილდო უკვე დაუჯეროთ საპატიო ჯილდო თქვენ რომელ ნამუშევრებს ნახავთ ნახავს იქ მოსული პირველ მაისს ორში ბარემ დავამთავრებდი ორში ქარვასლაში 6 საათზე უკვე მაყურებელს შეუძლია იხილოს ამ ცოტას ჩვენ ზუსტად ექსპოზიციას ვაწყობდით იქით არ მოვიდა ქარვასლის დარბაზიდან ორში 2 მაისს 6 საათზე იქნება ჯემალ კასრაძის ფოტო გამოფენა ქარვასლაში დასრება თავისუფლად პარალელურად რამე ხარ იქნება მოგძანდი და ნახეთ თუ როგორი საინტერესო ფოტოგრაფია ჯემალ კასრაძე და უკაცრავად რაღაცა ეკითხებოდით და 1 მაისს რა იქნება თქვენი ნამუშევრებიდან რომელი ციკლი იქნება წარმოდგენილი ორში ორში ეს გამოფენა მაგრამ პირველში დავაჯილდოებ წარმოდგენილი და ორში გამოფენა საუბრობთ ამაზე პირველში იქნება გახსნა ქოლგის და თან დაჯილდოება ესეც განსხვავებულია წელს ანუ თავიდან ქონდა გახსნა და რამდენიმე დღის შემდეგ დაჯილდოება არც ამან გაამართლა, იმიტომ რომ ბევრი სტუმარი მიდის აგრეთვე მეც, ანუ ჩვენ დიდი ხანი ვერ ვრჩებით ხოლმე აქ და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ დაჯილდოება ერთ საღამოს. ხო რა, ნუ კაცო, ლოგიკო კითხვა სხვა და დაჯილდოებაზე ხო უნდა იყოს წარმოდგენილი. აბა რა, მართალი გავიგე. ჩვენ ვაჩვენებთ. საკმაოდ ბრავლად არის მოცემული გამოფენები და მაინტერესებს აი მაყურებელს კონკრეტულად თუ ურჩევდით რამე ყველაზე საინტერესო. პირველს და აი ჩემი ფავორიტი ცენტრო ალბათ ყოველას თავისი კარგი მხარე აქვს 4 მაისს იქნება თინა შელჰორნის ჩვენი კურატორის და ჟიურის წევრის მიერ შედგენილი გამოფენა Only Ladies ქალებს განსაკუთრებით დეპატიშებით წერეთლის მუზეუმში ზურაბ წერეთლის სახელობის მუზეუმში გახსნა ყველაფერი ინფორმაცია არის დიახლოს და იქნება ძალიან მაგარი და ძალიან საინტერესო იმიტომ რომ ქაბატონი თინა ანუ ჩვენი როგორ ვთქვა პატრონი და ქოლგის დედა არის იმიტომ გერმანელი ქალბატონი. დიახ, ძალიან გვეხმარება თავისი ცოდნი, თავისი კონტაქტი, თავისი კეთილი გულით და თავისი სტილით. ჟიური აქვს, ვინ არის ჟიურიში თუ შეგიძლიათ დაასახელოთ? არის ჩვენ ქართველებიდან დავიწყოთ, დათო ცხადაძე არის ჩვენი ჟიურის წევრი, ამჯამად თინა შელჰორნი, გერმანელი კურატორი, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს, როგორც ჟიურის წევრს აგრეთვე პორტფოლიო განხილების მიმართულებით. შემდეგ ვოლფგანგ ცურბორნი, ეგეც გერმანელი ფოტოგრაფია, ვოლფგანგი ძალიან კარგი მასწავლებელი და თან და მეოთხე ერთი ქართველი ყავს ორი გერმანელი ეს ახლა იმის არ ამოგვირჩევია ვინ რომელი ქვეყნიდან ეგრე გამოვიდა და მეოთხე არის ბილ კოვენჰოვენი ბილი არის ამერიკელი კრიტიკოსი ჟურნალისტი და ასე თქვე ფოტოგრაფიის შეყვარებული ადამიანი შაშანაც იყო საქართველოს წელს ელებოვიც ჩამოიყვანეთ რა ერთვენი სანამ კარგი და კარგად არის მართალია. მაგრამ არაფერს არ უჩივის ვენ გონლებო. არა, კოჩაღი. ფოტოგრაფები როგორც ის კოჩაღები არის. ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ფოტოგრაფია. მართლა, რა ტიპაში ცხოვრობდი? ხო, ზუსტად თარიღი დრო და ჩვენი საერთო დრო იწურება წარმატებებს ისურვებთ ყოველს. სად როდის? 20 საათზე სასტუმრო რუმში, რომელიც არის კოსტავას ქუჩაზე. მე შეგეძლო ბელინსკი. ჩოველის ქუჩა არის ბელინსკი? მაგრამ გეოგრაფიაში გადავა. რა თავარია, მე მინდა მართლა მურჩე მაყურებელს 4-ში ზურაწერეთლის გალერეაში მოვბრძანდნენ მართლა 6 საათზე, 7 საათზეა და ნახონ ეს გამოფენა მხოლოდ ქალებს, only ladies, ხო?
ხდება? და რა თავარია? აუცილებლად ალექსანდრე ინაშვილის ნომინანტის ჯემალ კასრაძის. ბოლოსკენ მინდა გავგონდეს ეკუთვნის ფოტო რომელიც გამოფენა 6 საათზე. ბაზეა. ეს ფოტო არის სპეციალურად ამორჩეული. ჩვენ გრაფიკოსებს მაამორჩეს, ისე და ამით ყველას მადლობთ, ვინც კი ჩვენ ხელი შეგვიწყო საქართველოს მერიდან დაწყებული, ასე ვთქვა. და ეს გაირკვევა ბოლოს, იმიტომ რომ ამონაკვეთი არის ამოხებული ერთი ფოტოდან და კატალოგში გამოხდება. გამარჯვებულები 7-ში გამოვლინდება, ხო? პირველში, ყველაფერი იქნება. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით და გვესაუბრეთ. მორჯანის გამოფენაზე ისე ამონებს. მიადევნე თვალი როგორ გავითარდება ქართული ფოტო. მე მართლა მოვალ. წარმატებები ბატონ ჯემალს არ აკლია, მაგრამ კიდევ დიდხანი. რეკლამის რო არის ჩვენს ეთერში დაგველოდეთ, არ გადართოთ, მალე დაგიბრუნდებით.